და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. თეონა, თქვენთან აქვს პირველი კითხვა. თქვენ ხართ სამხალხო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უშიშროების საკითხებში. თუ იყო თქვენთვის ცნობილი ამ ოპერაციის შესახებ? თქვენი საბჭო გარკვეულწილად მოაკონტროლებს ხო თავდაცვის სამინისტროს, თუ როგორ მოქმედებთ? კი ბატონო, ყველანაირი სამოქალაქო საბჭოები და მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მთავარი მიზანი არის ის, რომ გაუწიოს სამოქალაქო კონტროლი თავდაცვის უწყებას და მათ შორის ჩვენი მიზანიც ეს არის. რაც შეეხება დღევანდელ ინფორმაციას, ჩემთვის იყო ძალიან მოულოდნელი ესეთი ფაქტი, რამდენადაც თვითონ დაფიქსირებენ ფაქტის, რომ საქართველოს შესაძლებელია იყოს იარაღით ვაჭრობის ქვეყანა არის საკმაოდ ახალი, მაგრამ რაც შეეხება თვითონ პერიოდს, ესეც საკმაოდ საინტერესო არის, ფიქრობ ეს არის 2003-დან 2007 წლამდე, ფაქტურად მესამე ადგილზე არის საქართველოს დასახელებული და სულ 20 მილიონით უსწრებს რუსეთს ამ იმ მონაცემებს, რაც რუსეთი უსწრებს ოღონდ ახლა საქართველოს. განსხვავება არც დიდია, უკრაინა არის დაახლოებით 160 მილიონი, რუსეთი 130 მილიონი დაახლოებით ოღონდ. თუ შევადარებთ რუსეთისა და საქართველოს მასშტაბებს, განსხვავება ნამდვილად დიდი არის. გიორგი, რა ტიპის იარაღზე შეიძლება იყოს საუბარი? იქ არ კონკრეტდება ინფორმაციაში, თუმცა არის ლაპარაკი იარაღის მიყიდვაზე. გასაგებია, რომ თავდაცვის სამინისტრო არის საკმაოდ დახურული უწყება, ზედმეტად დახურული შეიძლება. საკმაოდ ძალიან ძალიან დახურული. კი ბატონო, გეთანხმებით. Ну, ეს პრობლემა არის სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობები საქართველოში ყოველთვის პრობლემას წარმოადგენდა. Ара ამ მარტო ამ ხელისუფლების პერიოდში. ეს შეიძლება როგორც საბჭოთა პერიოდის გადმონაშთები. ტენდენციაა ესეთი, კი ბატონო, ჩავთვალოთ. ჩავთვალოთ. მაგრამ ხაზი მინდა იმას გაუსვა, რომ ამ შემთხვევაში აქ კითხვა იარაღთან ვაჭრობაში პირველ რიგში უნდა დაესვას თავრობას და არა კონკრეტულად თავდაცვის სამინისტროს. თავრობა არ უპასუხებს ეს სამწუხაროდ. რადგან პირველ რიგში რეალურად შევაფასოთ ვითარება, შეიარაღება არ ნიშნავს მხოლოდ ავტომატს, არ ნიშნავს მხოლოდ ტანკს და ასე შემდეგ. კი ბატონო, რა შეიძლება ნიშნავდეს ამ შემთხვევაში? შეიძლება იყოს სხვადასხვა აგრეგატები სამხედრო დანიშნულების, სასტანდარტო ნაწილები. ჩვენ კარგად ვიცით, რომ 31-11 ქარხანა ჯერ საბჭოთა პერიოდში იყო უდიდესი წარმოებელი საბრძოლო ტექნიკის, ანუ კონკრეტულად Su-25-ების და 90-იანი წლების პერიოდში, 2000-იანი წლების პერიოდში ინტენსიურად მუშაობდა ეს, მე მგონი, ერთადერთი იყო საქართველოში დარჩენილი ქარხანა, რომელიც რეალურად ფუნქციონირებდა. ანუ შესაძლებელია საუბარი იყოს. Да, მომგებიანი. ამ შემთხვევაში იყოს საუბარი იყოს რაღაც ტიპის მომსახურებაზე. მომსახურებაზეც და პლუს რა თქმა უნდა სათადარიგო ნაწილების მიწოდებაზე და არ გამორიცხა, რომ შეიძლება გაყიდული იყო რამდენიმე 25-იც. თუმცა 2003, 2008 წლები. ეს პერიოდია საინტერესო. 31 ქარხანა ეხლაც არსებობს, ეხლაც მუშაობს. უკვე თავდაცვის სამინისტროს ბალანსი არსებობს. და საერთოდ 2008-ში, ზუსტად ომის შემდეგ, როდესაც ბევრი იარაღი ჩამოიწერა, მომდი პირდაპირ თქო. ომი ყველაფერს ჩამოწევს, ხო, ესეთი გამოთქმა არსებობს. ხო, მაგრამ ის მერე აღარ თანამშრომლობს აზერბაიჯანთან, როგორც ჩანს. აზერბაიჯანი გადავიდა ისრაელზე, რომელიც თავის დროზე საქართველოს მიმწოდებელი იყო. ხო არ არის ეს საერთოდ თქვა, ამაზე ჩვენ ხო ვერ ვისაუბრებთ. შეფასება ამ კონტრაქტების, ანუ ეს თანხები რაც არის დასახელებული, არის აღებული 6-წლიანი პერიოდი 2003-2008. იქ არა მარტო საქართველოზეა ნათქვამი, არის საუბარი რუსეთზეც და უკრაინაზე. ანუ ამის შემდეგ კიდე მიმდინარეობს ალბათ თანამშრომლობა, ვერ გამოვიცხოთ, რომ დღესაც თანამშრომლობს საქართველოს აზერბაიჯანთან, ხო? ეს პერიოდია, ამ პერიოდის გააშკარავება მოხდა, ანუ ფინანსური ხარჯების, რომელიც გაწია და უშოთ იგივე აზერბაიჯანის ხარემ, მან გამოაცხადა თავის. თქვენ არის თუ არა ეს 100 მილიონი ასახული სადმე თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტში? თუ არის ეს საუბარი არის თავდაცვის ბიუჯეტზე, ლაპარაკი ძალიან რთულია. თუნდაც ქვეყნის ბიუჯეტში ცალკე ხაზობრივად ეწეროს აზერბაიჯანთან სამხედრო თანამშრომლობის შედეგად მიღებული თანხა, როგორი წერება ეს? სამწუხაროდ დღეს ისეთი ფორმის ბიუჯეტი არის ძალიან რთულია, რაიმე კონკრეტული საკითხი ამაკითხო ბიუჯეტიდან, მაგალითად არის სხვა ხარჯები ძალიან დიდი ოდენობის, რომელიც არის გაწერილი, არ არის გაწერილი რაში, არის კაპიტალური ხარჯები, რომელიც ამბობენ, რომ უნდა იყოს შეერაღების შესყიდვის ხარჯები შესული, თუმცა ამის გაშიფრა ძალიან რთულია.
ელემენტარულადაც გითავდოთ 3 წელს, ოდესაც ეთხოვა არა სამთავრობო სექტორის მხრიდან საჯარო ინფორმაცია პრემიებისა და ხელფასების შესახებ, მათ უარი ეთქვათ ამის შესახებ და არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ ამის შესახებ ინფორმაციას მოიპოვებს და თავდაცვის ბიუჯეტის გამჭირვება საკმაოდ რთული პრობლემა არის დღეს. დახურულია, რა თქმა უნდა, ისევე როგორც სხვა საკითხები, მაგრამ თვითონ ინფორმაციას რაც შეეხება, სავარაუდოდ ეს თანხა უნდა მოხდილიყო სახელმწიფო ბიუჯეტში, რა ფორმით ეს ალბათ არ გამოჩნდებოდა. და საერთოდ თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტზე ყვებიან ლეგენდებს. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. აპარაკია რაღაც ფონდებზე, რომლებიც არავინ არ იცის რა რამდენია, რა ფონდები, რომელიც დახურული, მაშინ როდესაც იყო ყველაზე დიდი თავდაცვის ბიუჯეტი, მე გულისხმობ, რომ 7-8 წლებში მაგალითად დახურული მოხლი იყო 500 მილიონი ლარის ოდენობით და არ იყო ამაზე პასუხი და იყო მითითება, რომ სახელმწიფო საიდუმლოება და ამას არავინ არ გეკვლის, თუმცა ჩვეულებრივი პრაქტიკა არის დასავლურ ქვეყნებში იმისა, რომ თავდაცვის ბიუჯეტი ისევე როგორც სხვა უწყების ბიუჯეტები არის გახსნილი და რა თქმა უნდა სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას არავინ არ ეთქოს, მაგრამ ისეთი უწყვინარი მუხლები როგორც შეიძლება იყოს ხელფასი, პრემია, ხარჯები, რომელიც რეფორმებზე იხარჯება, ეს უნდა იყოს ღია, მაგრამ ეს პრობლემა დიდი ხარია დგას და ეს ახალი არ არის. გიორგი, რა დაუბრუნდეთ ეს ვიარაღი თვალჭირო, რამდენად ლეგიტიმურია იჭვი, რომ ეს პერიოდი вот იწვევს თავისთავად რაღაც მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო გამოიყენებოდა როგორც ტრანზიტული ქვეყანა. ანუ ჩვენ შემოგვქონდა მართლაც ბევრი იარაღი 2003-2008 წლებში. ომის შემდეგ ეს პროცესი მინელდა. ანუ მთავრობა მიხვდა, რომ მილიტარიზაციას აზრი არ აქვს იმედია და შესაბამისად ყველაფერი წავიდა ქვევით, მაგრამ 2003-2008 წელი ზუსტად ის პერიოდია, როდესაც ჭარბი თუ არა ძალიან ინტენსიური მილიტარიზაცია მიდის საქართველოსი. და შესაბამისად თქვათ იგივე თუ გავიხსენებთ ომის შემდეგ რაღაც დიდი ნაწილი კოდორში აღმოჩნდა, რომ ჩამოიწერა, რომ დარჩათ. რაღაც ნაწილი საბრძოლო მოქმედების ველზე დარჩათ თავისთავად ხალხი. რაღაც ნაწილი მწყობრიდან გამოვიდა ასე შემდეგ. თუ არის საერთოდ შედარებული, რამე შედარების აქტი თუ არსებობს, რა გქონდა, რა დაგრჩა და სად გაქრა ის დანარჩენი განსხვავება ხომ ეს ბალანსია ფაქტიურად. ბალანსის შედგენა შეიძლება ყველაფერს ამოჭრის ზიარაც. რა თქმა უნდა არსებობს დანაკარგებიც აღრიცხული აქვს თავდაც სამინისტროს და რამდენადაც ჩვენ ცნობილია და ლოგიკურადაც ესია და მე ვიც სისტემაში რა ხდება, სისტემაში სხვანაირად ვერ იქნება, მით უმეტეს თავდაცვაში, როდესაც ნებისმიერი ვაზნა არის კაცრი აღრიცხვის საგანი, ანუ თავდაცვი არის აუცილებლად არის. მოდი ახლა დავანებოთ ხელისუფლებაზე საუბარი, ნებისმიერი ხელისუფლება დაინტერესებულია იმაში, რომ იყოს კაცრი აღრიცხვა შეიარაღების პირველ რიგში, ხო, რა თქმა უნდა. ანუ ვინც არ უნდა იყოს, იქნება ეს ააკაშვილი თუ შეევარნაძე იყო და თუ გნებავთ იქნება ბიძინა ივანიშვილი და ვინც არ უნდა მოუდგეს ადრე თუ გვია, ეს ყოველთვის იქნება კაცრი აღრიცხვის საგანი შეიარაღე. ამიტომ მსგავსი აქტები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ გააშკარავებული არა. ამას აქვს თავისი საფუძველი, რა თქმა უნდა. არა, ანუ ჩვენ ვიცით, რომ არსებობს, მაგრამ თვითონ აქ არ არის გააშკარავებული, ეგ მიგვის, რომ ანალიზი. არა, დასაგებია, ამას ლოგიკურად არსებობს. ლოგიკურად კი არა, არსებობს. რანაირად უბრალოდ არის. არ არის საჯარო ინფორმაცია, თქვენ ესეთი პასუხი. ეს არის საჯარო ინფორმაცია და თუმცა იყო ცდელობა, ესე იგი ამ ინფორმაციის გარკვევა. იყო ამაზე საზოგადოებაში კითხვები, თუნდაც მატერიალურ ზარლის ჯამურო ოდენობაზე, თანხაზე, აქ არის ყო საუბარი კონკრეტულზე, თუმცა საიდუმლოა. ვიცით რა არის არსებობს. მე მახსოვს უბრალოდ ძალიან ბევრი საიდუმლო. მე მახსოვს, რომ თავის დროზე ნიკა ჯანჯავას გადადგომის მიზეზი გახდა ზუსტად აღურიცხაობა იარაღის. ყოველ შემთხვევაში მან ეს მიზეზი მოიყვანა, შეიძლება რაღაც ქვედა დინებებიც იყო ალბათ, თავის თავად ხალხი სამინისტროს დიდია და ჯარში რთული ურთიერთობებია, მაგრამ ნიკა ჯანჯავა ზუსტად ეგ განაცხადა, მაშინ ეს სახმელეთო ძალების სარდალი იყო თუ არა? ჩვენ საუბრობთ 2003 წელი იყო, ანუ 2002 წელი იყო, მე მაშინ სახმელეთო ჯარში მსახურობდი, შტაბის პროსი მოადგილე ვიყავ იმ პერიოდში ზუსტად. მოდი ესე თქვა, იქ იყო სულ სხვა რაღაცა. მე არ მინდა ამ თემას დაუბრუნდე, ეს ცნობილი თემაა. ერთი იყო რა თქვა ნიკა ჯანჯღავა, მეორე იყო რა მოხდა იქ რეალობაში. თუმცა იარაღი ვაჭრობაზე როცა მიდის, საქართველო ძალიან ხშირი სუბიექტია, ესე ვთქვათ, იარაღით ვაჭრობის. მე არ ვარ პროფესიონალი ამ სფეროში, მაგრამ ისე დღეს ამ თემაზე ვფიქრობდი, უბრალოდ ამომიტივტივდა თავში ძალიან ბევრი
მომენტი, ხო, თქვა, იყო იქ ბულგარეთთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები, ბულგარეთში აღმოაჩინეს რაღაც სატრანზიტო პირთი, იყო უკრაინის თვითფრინავი, რომელიც ერიტრეაში მიფრინავდა, სად მიფრინავდა საბოლოო ჯამში არ დადგინდა და საქართველოს თქვა რომ ის მისი არ არის, იყო რაღაც ტანკების შემოყვანის პრობლემა უკრაინიდან, რომელიც შემოიყვანეს, მე აღმოჩნდა რომ არ ვარგოდა, თქვა, ოქროაშვილის პერიოდს უკავშირდება ეს და საწავიდა ის, იყო თქვა ეგრე ძალიან ცნობილი ალბარესის საქმე. როდესაც FBI იყო ამაში ჩართული, ხო, ამერიკის ფედერალური გამომძიებათა ბიუროდან, და პირდაპირ იყო საუბარი იმაზე, რომ ეს ალვარესი ქთამსაზნელდა საქართველოს თავდაცვის სამინისტროში, ვიღაც ჩინოსნებს, რომ მათ დაედოთ კონტრაქტი ისრაელის ფირმებთან. ნუ ეს თემა მუდმივად ტრიალებს. კი ბატონო, ეგ ჩვეულებრივი თემაა, როცა იარაღთან გვაქვს საქმე, ეს მთელ მსოფლიოში ეგრეა რა, ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ბიზნესია და ამავე დროულად, რა თქმა უნდა, ბინძური ბიზნესია. რახან ძალიან დიდ თანხებთან აგვაქვს საუბარი. და აქედან გამომდინარე, ეს კორუფციული სქემები ხშირად ხდება, არა მარტო იგივე ალვარეს საქმე არის კლასიკური მაგალითი კორუფციული გარიგებების, რომელიც ალვარეს საქმის პერიოდში 23 ადამიანი იყო დაკავებული ამერიკელი ჩინოსან. ანუ ეს საკმაოდ დიდ რაოდენობასთან, როგორც თანხმასთან აღარ გიორგი საქმე რო თქვა და საქართველოში ალვარესის ჩვენების შემდეგ დააკავეს 23 ადამიანი ამერიკაში და საქართველოში ეს საქმე არც არავის არ გამოუძიებია რა ეს მოდი ესე ვთქვათ იმ პერიოდში ამ ალვარესის საქმის ჯერ კიდე არ იყო ჩაცხოვული ეს საქმე მიმდინარეობა საქართველოშიც მოხდა გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა ესე რომ ვთქვათ, იყო დაკავებული რამდენიმე თავდაცვის სამინისტროსთან თანამშრომელი. ეგონა ყველა და არ იყო საჯარო. მაგრამ არ იყო ეს რა თქმა უნდა განცხადებული და არ იყო გამოჟღავებული. ეხლა ანუ თავდაცვის სამინისტროში იყო კორუფცია, რომელიც მათ დამალეს. ისიც რა არის? თვითონ საკანონმდებლო დონეზე თუ როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი, ყველაფერი არის შესანიშნავად აწყობილი. იმისათვის რომ არ იყოს კორუფციული გარიგებები თავდაცვის უწყებაში, იმისათვის რომ მოხდეს კონტროლი ამ ყველაფერზე. ჯერ ერთი რომ თავდაცვის უწყებას კანონით უნდა უწევდეს კონტროლს თავდაცვის უშრობის კომიტეტი, რომელიც არის პარლამენტის სპეციალური შექმნილი. ამ კომიტეტში არის 5 ადამიანი დაკომპლექტებული ნობიჯგუფი, რომელსაც აქვს ხელი მიუწევა საიდუმლო ინფორმაციაზე და აქვს უფლება რომ ესეთ საქმეებს შესახებ შეიკრიბონ და გარკვეულწილად მასალა მიიღონ და თუ საჭიროა დამატებით უკვე კონტროლის პალატას გადაეცეს ამ ხარჯების გამოკვლევისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის პოლიტიკური ნების პრობლემა, რომ ეს ყველაფერი არ ხდება. ეს რომ ყველაფერი კანონით ასრულება ხდებოდეს და რომ რეალურად ხდებოდეს მონიტორინგი თავდაცვის უწყებაზე, დღეს ესეთი პრობლემები არ იქნებოდა და თეონა არც მეტი გამჭვირვალობაა შესატანია. მთელი ამ პრობლემის სათავე არის ის, რომ იარაღის ბიზნესში ჩართული არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ახლოს არიან ხელისუფლებასთან, ხელისუფლების პირველ პირებთან. იგივე კეზერაშვილის ფაქტორი, რომელიც წლების განმავლობაში თავდაცვის მინისტრი იყო, ეხლა გაუგებარია ვინ არის, მაგრამ ყოველთვის უდესაც იარაღის ვაჭრობაზე არის საუბარი, კეზერაშვილის გვარი ამოტივტივდება. იგივე ალასანია, რომელიც პრეზიდენტს ბიძად ეკუთვნის. ისეც თითქოს არავინ არ არის, მაგრამ როგორც კი ამ თემის წამოწევა დაიწყება, მაშინათვე ეს ადამიანის ფიგურირებს ამაში. მხოლოდ საზოგადოებაში არის საუბრები, რომ შესაძლებელია პრეზიდენტის ბიზნეს კონდეს ამასთან დაკავშირებით რაღაცა კავშირი თუნდაც თავდაცვის ყოფილ მინისტრს, მაგრამ ერთი ისეთი საჯარო ფაქტი შესახებ შევახსენებ საზოგადოებას, რომელიც ყველამ კარგად იცის და ალბათ ახსოვს, როდესაც ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქროაშვილი დააკავდეს, მას ბრალდებად სწორედ წარუდგინეს ის, რომ მის დროს, როდესაც კლებში ხდებოდა შეწყიტვები, სამხედრო შეწყიტვები, იყო გარკვეულწილად დანაკლისები, ხარვეზები და რომ რაღაც გარკვეულწილად ფინანსური მაქინაციების ბრალდება მოუძიებს მას და სწორედ ამ მუხლით იყო ის გასამართლებელი, როგორც მე მახსოვს. ანუ სამწუხაროდ ესეთი ფაქტები არის, რომ ხელოდესაც არის ხელისუფლების გარკვეული ნაწილი ერთი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი, რატომღაც იქ დარღვევები არ ჩასხომე, თუ ამ შემთხვევაში ოქროაშვილის ფაქტს გავიხსენებ, გადადგა სხვა პოლიტიკური ნაბიჯი და დაუპირისპირდა ხელისუფლებას, მაშინ ხდება, რომ თურმე დარღვევები ყოფილა და როდესაც ოქროაშვილის ეს ბრალდება წაუყარდეს, მე მახსოვს, რომ ნობიჯგუფი, რომელიც იყო იმავე ხელისუფლების შტოს წარმომადგენელი, რომელსაც წარმოადგენდა ასევე ოქროაშვილი, მერე გახდა ცნობილი, რომ მათ გამოიძიეს, რომ ქონდა ასეთ დარღვევებს ადგილი. ამიტომ ისევ და ისევ აუცილებელია პოლიტიკური ნება, რომ მოხდეს რეალური კონტროლი ამ ყველაფრით, რომ არ მოხდეს. გიორგი, თავდაცვის სამინისტრო და პოლიტიკა, რამდენად შეიძლება თავდაცვის სამინისტრო იყოს ესე პოლიტიკაში ჩართული? თუ თქვენ არ ეთანხმებით თეონას მოსაზრებას. თავდაცვის სამინისტრო, ანუ თავდაცვის მინისტრი, ასე თუ ისე არის პოლიტიკური ფიგურა, მართველი გუნდის წარმომადგენელი. გარკვეულწილად დღეს ესეც ისე ძველი გადმონაშთია, როცა თავდაცვის
Тугнебалт, ай болоц целис периоди гаусено дамоукидевлобис, тавдацвис министри, полутвис ико пирвели пири, ромелиц цквитавда ყველა საკითხებს, როგორც პოლიტიკურს, რაც политикур фигура сахедровиси агро ахали ахали традиция чунта ро арас ахали традиция маграм гарковул цилат эс традиция звели роца тавдацвис министри ико самхедро пили дгесац ари шенарчунебу да амас чирдеба дро амас чирдеба политикури культурис газда рогорц сазогадеобаши агретве რა თქმა უნდა თვითონ ხელისუფლების არის ერთ მარტივ კითხვას დაგიშოთ უბრალოდ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს თქვენის და თეონასის როგორც ადამიანების რომლებიც ჩართულები არიან ამაში რამდენად საეჭოა საერთოდ რომ საქართველო იყოს ჩართული იარაღით უკანონო ვაჭრობაში თუ ფიქრობთ რომ არის ამის შესაძლებლობა თვითონ რაც შეეხება უკანონო ვაჭრობას რახან არის საუბარი აზერბაიჯანში ამიტომ მე მგონი ეს უკანონო არ არის ხო შეგაძლებელია რომ იყოს ხელშეკრულება გაფორმებული ალბათ ეს იქნება აზერბაიჯანი ეს ფორმალა აცხადებს ნაკლებად საეჭოა მანდ არის მოთხოვნა ხომ რომელიმე მხარეს რომ ეს არ გასაჯაროდეს რახან პერიოდიო გასული შესაძლებელია რომ აზერბაიჯანმა ეს ვადა უკვე გაუვიდა და გასაჯარო უბრალოდ ეს ინფორმაცია იმედია რომ ხელისუფლება გარკვეულწილად ამ ინფორმაციის შესახებ განცხადებას გააკეთებს რომ უფრო მეტი ნათელი მოეფინოს ამ ინფორმაციას მაგრამ ერთი რამ არის რომ ნებისმიერი სამხედრო შეიარაღების შესყიდვა იმ ქვეყნებისთვის რომლებიც არიან ვენის კონვენციას მიერთებული და ყოველწლიურად წარუდგენენ ამ ინფორმაციას ეუთოს და რუსეთიც არის ამ ორგანიზაციის წარმოდგენილი და მას მიუწვდება ხელი ამ ინფორმაციაზე. შესაბამისად მოტივაცია იმისა რომ ინფორმაცია არ გაცხადდეს იმისთვის რომ არ მიიღოს რუსეთმა ინფორმაცია, ეს არის ალბათ აბსურდული და ალბათ კარგი იქნება რაც საიდუმლო ინფორმაციას არ მეკუთვნება რეალურად, უფრო მეტი ციცხადა იყოს ქართული საზოგადოება. და თუნდაც ითქვას რომ გავაფორმე კონტრაქტი აზერბაიჯანთან კონკრეტულად რაზე შეიძლება არ ითქვას, იმიტომ რომ არ არის საჭირო. გარდა ამისა, საქართველოს და აზერბაიჯანის არის ვერიფიკაციის პროგრამის მონაწილე ქვეყნები. ანუ რას ნიშნავს ვერიფიკაცია? ჩვენ გაგვაჩნია კოტები, რომელიც საკმაოდ მცირეა სხვა ჩვენი რეგიონის ქვეყნებთან შედარებით, იმიტომ ეს კოტები ჩვენ მაგ ხელისუფლება 90-იანი წლების დასაწყისში არასწორედ მიუდგა ამ საკითხს და ეს სხვა თემაა და დაბალი კოტები გაგოჩნია და ჩვენ ამ კოტებში ვზივართ დღესაც. ეს გარკვეულ პრობლემებს გვიქნის შეარაღებულ ძალებში. იგივე აზერბაიჯანის კოტებში, მაგრამ აზერბაიჯანს თან შედარებით კი, კოტაც უფრო მეტი აქვს და სხვათა შორის არსებობს სხვადასხვა ინფორმაციები აგრეთვე საზომხეთან მიმართებაშიც, რომ კოტებთან შედარებით უფრო მეტი შეარაღება აქვს, იგივე შეეხება საარტილერიო სისტემებს და ჯავშენ ტექნიკას. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო ძალიან ინტენსიურად არის ჩართული ნატოს პროგრამებში და ძალიან ინტენსიურად თანაშრომობს ნატოსთან. ჩვენ უბრალოდ ნებისმიერი ნაბიჯი მარცხნიდან მარჯვნივ ამ მიმართულებაში გამოიწვევს ძალიან სერიოზულ პრობლემებს ჩვენ ქვეყნისთვის და მე არ მგონია რომ რაღაც სიტყვაზე ეს 108 მილიონი დოლარი 6 წლის განმავლობაში უღირდეს სახელმწიფოს თუნდაც დღევანდელ ხელისუფალს იმისათვის რომ დაკარგოს არ ლაპარაკობს გასაჯერო აზერბაიჯანის ნაკლებად სავარაუდო არ და ეს ბოლო კითხვა გიორგი ჩვენთან კანონო ვაჭრობასთან მიმართებაში ვსაუბრობ ეს ძალიან თუმი და ძიმე თემაა და სახელმწიფოში ამას ვერ ვიტყვი რომ ნატოსთან პრობლემები არ მოგდა ისინი დაარამბობენ ბოლომდე რუსია პრობლემა იქაც არის საერთოდ ერთადერთი უბრალოდ არ ვიცი თქვენ რამდენად ხართ ამ კითხვის ადრესატი მაგრამ მაინც კითხავთ საქართველო, აზერბაიჯანი და სომხეთი არის ერთი რეგიონის სამი ქვეყანა. კი. საუბარია იმაზე, რომ თქვა, საქართველოს სურს კიდევაც რაღაც მედიატორის ფუნქცია თუ როლი შეასრულოს ამ ქვეყანაში ორი არსებულ დაპირისპირებაში. აზერბაიჯანს პრინციპში არ აყავს, ესე თქვა, ბუნებრივი მტერი გარდა სომხეთისა, ირანთანაა გართულებული ურთიერთობა და აი ამ ვითარებაში ის რომ საქართველოს ყიდი ზიარაღს აზერბაიჯანს რომელიც ნუ დიდი ალბათობით სომხეთის წინამდებ იქნება მიმართული და აი მიმართულიც არის პრინციპში. აი ამაზე რას კი ბატონო, რუსეთი ყიდი ზიარაღს სომხეთსაც და აზერბაიჯანსაც. ნუ ეს რუსეთის ყოველ და დანერგილი პრაქტიკაა. ეს ისეთი მომენტია. ეს ჩვეულებრივი ვაჭრობა. იარაღით ვაჭრობ შენ თუ კოკაკოლით, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საქართველოსგან არის შეისყიდი და დაუშვათ იგივე სუ 25-ის სათადარიგო ნაწილებს იყიდით და ტაშკენტის ავიაციო ქარხანიდან და ამით მორჩებოდა. რა ჩვენ დავკარგავდით ლუკმაპურს, ესე რომ ძალიან დიდი მადლობა.